Anladın mı? Namık gider olur ona şehit olur. Namık gider olur. Bu zakar türlü. Rısı pısı rısı şey var. Eğer terakata on kat. Ay kart öyle seçiyor. Terakata zgada bu kasam var. İyise. Namık gider olur. Kar namık gider olur. Bu daha o kadar şey mi var? Sakin bir kosu. Var siz bu şeyin kart öyle yeri ise mart fazı. Da gamı var çıkadırdı. Rısı pısı rısı. Federasyaşı şey var. Bu subiyeti. Sakartolus autonomiyeli. Respublika. Ayrı suspa. Bu kişi kart politik uğrat var. Bir de damak bir de bu lipa anız. Ema çöp bize bu damak bir de bu lipa anız. Ay bize bu. Mosakın oluz dar oğlan o segunda sor. Golun de artsın ya kartan. Tüleri huyda da gava okumu. Tesla da şey bu. Ay maşin mi? Amerika magazin da takıldı. Da da mısara. İsen bunu sekta tüklemi tuvayla. Ya ekla şey şey huş doğru edin daha. İyi huş doğru edin ya kartı batırma. Kanat buru şerif mosaklıda. Tres. Kartın mosaklı bir sinteri yari erolulim tavu. Erolulim ise kartın. İde ide uda ide erolulim tavu. Ama rajan da var. İde paparan. Rea yapar. Bir sakmen sakete bine. Amerika sakmen sakete bu uzak sakar. Çöyüm tavu var. Rasla var. Adamı arayla var. Mami maşe ziluzi ayı o titko sayı. Amerika'yı mikitebe mi çoğurda çöyüm aramayı. Hani tepki ya. Memagas arda bizi ya. Rahatlıdır. Ağundan mı gitti ki sakar egele sadar. Ay sorulu da on gide bulunma sakat. Ama bir hotelde da on gide bulunma da öyle var. İstitori çoğure var. Zolari, çat kodur bitti. Naimu evde koyet ame da. Ağır kulüp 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 ya kulüp işte. Helpase bir zırda da. Ey sorgul da mı işliyor? Damur içki ya. Sakar dolu dar için var. Ese kartörlü bir simete sakar dolu ağrı yaksın. Ama bibli uri şebeni var. Şimdi var o rısı pısı rışı şevinde de oğuz autonomi öyle An mı biliyorsun? Giden araba. Şeyli var ya. Rakası mı biliyorsun? Da ay iyi ki Mart'la kadaga para ben. Avrupa bir daha mı biliyorsun? Bunda size Avrupa ise tekrar arayla. Tek ilk para kasaya bitti. An mı biliyorsun? Sıra yok. Rahim Eurozone'na şey. Nasıl an mı biliyorsun? Türkiye'de yaş var şey. O anında rahim beni halkı dağıtmaz. İzlerinde bir ücretli dayıp anın dönüşü. O bir şey var. Onda daha kalır. Daha dayıp anın, kadıma yıp anın. Rokur yine daha kalır. Abi de onun çaykını Avrupa'ma çıkarıyor ama bir daha şeyden bulup kaçmadan kırsız çıkıyor. Kaçmadan abi mara arıyor, iyi kutsa mı kalın. Garbizde iyi kutsa mı da, meti kaçmadan, gazi konu ya. Da mad şey var, suha kalkı. Suha eri, Romo, Amada, Çinli, bir de iyi sevmiyor. Şey öyle mi, Rusya için rısı pısır. Ay eğer mi oldu? Ehla zisaka, Ivan işleri de, Peter yaşları de, Guram işleri de. En sevmiyor, en farklı zamanı kadar. Kartöller zaman kadar arız kartolun tavroba. Sana kartolun tavroba ikne var. Sana kartolun kartolun gaz gamrağıyla baykan var. Arsa sana intelektual uçsin söyle ki ara pele ama tira rüldü var. Eko ya dağ bir su krizi sevdi ya. Ay bu arada da bu gibi. Rusya tiki de Rusya tiki. Komünist turimi tokuyor ben ekla. İçse ay sen bir kutu da içse maç amel. Masu ara ara izle onu var. Şişene bak tamu ki de böyle günde yok. Martı da miyaki çepte veya iki seni gizandı. Hodi çepte. Kağıtı neydi? Moksim autonomiye, sıra yoksa çeçmek, simmek, ve kartları çoğuruyor, öyle problem var. Çeyni, miti, miti temiz. Ama siz ama kartları değil. Arunda da, rahatsız da kartları var, bu devası var, o kartları, namat kalı kartları. Ama ben bonuri, insanı bonuri, ben batı okumuri, rahatsa çoğuruyor, çavidan bana da, batı o ne diyeyim, tavrımda, hame diyeyim, böyle iz halkı. Eşek var, hani dana koy, dana biliyor, ya. Ha, o da atfeli kalıdan, hem de bir kanunu hiç koyuyor, eşver gayet. Rada bu bir de, viga var, o prensi. Viga ağırı ko premier ministre. Bir andaki parti ağırı ko gada yıkıyoruz, gadama yıkıyoruz. Han ağır zinuba yıkıyor, han demokrati, han leymoristi yıkıyor. Gada di gadama diyani, Evropuli Evropa yıkıyor, Evropuli Sakartvelo, Nasevi, Kosevi. Aynı sözü, gafur edemi. Rahmını gadamı bile sakinden, arka damı. Sen izkatsi yara kal, oraya tak tornet ez, verga tuvalet. Da daha finanse, Nasevi, otsi atasiları çaritskemiz o kişi. Uçsem, gafta akit kotsi. Sümanda hakkı var adamı dedi. Artık prinsipem siz sağlayın. Artık rahat tarih çıkıyor var inçlik yok. Ya. Ama sıkıntı çok çok çıkıyor. İnciniz kartı yedi. Yese de hukuk olacaklar. Koyri kaşırı da var ya. Şabana şüli mi var? Şabana şüli de var. Şiva kaşırı mı var? Ay ne de bu? Aman dedi. Da bu hukuk olacaklar. Bu seni de yere yıka. Doktor yeri. Rasim aydın. Sağda beşi. Bu bir deskatsi. Yolunca zarapeli ya da daptalı. Rota şey doktor yıka. Ne dinmiş ayırsa. Tamam. Arsenik ama zerti de bir ağaç stereotipe mi gibi. Bu bak kursumu çıkarmış. Ne bir o gamo da gidiyoruz. Ez dağın kavra. İz dağın kavra. Doktoru ya. Ay. Raja da bak gülde. Rahat edin de şimdi çiğnedin. Rahat edin de öyle kaşmur izin böyle soruyor. Anı bizi ağaçta dağın kavra bak. Kakan su da yer.
ლოყები გაიზარდა იჯდა მუთაკაზე წავიდა. მეტი მუთაკა შეიძლება მეორე მუთაკი აკუებენ მოსახლეობას. ანუ ქრისტიანი ადამიანი როცა ღმერთით აზავნ სიცასი ხო ეს ახლ ჩვენ არ შეგვიძლია. ერთად შევიდეთ თავი და დიდრუსეთი. დიდრუსეთ შევაფარო დიდი კოლგა აღარ არის კომუნისტური, აღარ არის სტალინური. არის ჩვენზე წინმავალიერი, ანუ ხათქო რუსიერი უფრო წინმავალი არ არის. რუსი როყვე წინ უსრებს და ევროპული გარეგნობაც არ და განათლებაც მეტია და ინტელექტუალი ხალხი ყავთ მეტი და ყველაფერი ამაზე აგიდაო. მოშლი ქვეყანანდას ეგ ესენი კიდე წარაქმები გასული ჩამოიკიდა ყველა გასული ნამიქა და არიან ესე და აი გაუყარსალი წერები და აღარ ვეღადავებიან ბიჭები აქ გადაჯდებიან გადმოჯდებიან ოფისები მანქანები აი ეგარი ქვეყანას თუდა საშუალებით გამოყენებელია აზერბაიჯანი და საქართველო. გადახედეთ, ვიქაც ხალხი დაწანებულია ერთგან მეორეგან და მესამეგან. იქაც მილიონერები არიან ერთგან მეორეგან მესამეგან. მოსახლეობას კიდე ყლუკმა ყური საშუალებით გადახვეწილია მოსკოვში სომხები. რატო გადაიხვეწა? უჭირთ იქამ. სომხები არ არის მოდებული მოსკოვსა და რუსეთში. რამდენი სომხია გარე? აქეთ გადმოიყარენ რსფსრ-ში შევიდა სოხუმი გადმოიყარენ ეგრე 80000 ეგრე გამაგრდამ სად ეხლა სომხეთში ცხოვრება და სად აფხაზეთში ცხოვრება რა რა შედარება მიწამაინც არის ხა ფოტოხალი მოდის მაგარინ და აი ამოდის ეგრე ქვეში სასოფეთში ყოფენ კატლებს ეგ არის ყვა ორიანი ადგილია აკასის ყველაზე მძიმე რეგიონი არის აფრი მიწ არ არის ფებია რა სულა საქართველოს შედარებით კიდე მიწაა ტვინი რა ჩვენებს ხარახულა ხალხი ყავდა რა და ვიჟებით და დეფექტიანი ხალხი ვაჩუკა. რომელიცა ჩვენ დასაჯელად, ეს დეფექტიანები. და არქეს დამოუკიდებლობა დროშა, გერბი და დათავდა. სულია, რასაც უნდა. ჩარჩოები ჩაატარებენ, ნახის მორეკავენ, ნახის გარეკავენ. ჩაიკეტებიან რასაც უნდა და არდენებენ ამ ბიჭმუჭებს და მიკროფონებით და თავრობაში ბიჭმუჭები ყავს. ბიბლიაში გარკვეულწერია ბიჭმუჭები დაგიჭებ და სიკას გადაგდებო. ჩვენი თავობაც ბიჭმუჭებით არის საფსე. წლების გადახედა რა უნდა იცოდეს 22 წელს ბიჭმა ჯერ კიდე დედიკოს ბიჭმა. კურსი გაიარა რა, კურსი გაიარა მე ამაყვავე ფაკა. გახურება მარტივი მიზეზი არ შეიძლება მოხდეს მან. აი რას ქვია გაუხურა ხა, დებილი უნდა იყო. გააღურებ და წააგებს შენ. ვერაფერს ვერ შეცვლი. ინსტინქტიეს ყველა საავდა. აი როგორ უნდა გააღურო ამ მითხარ. აი რას მოიგებს ის გააღურო. ასე რომ ლოზუნგით გამოვიდეთ. არ უნდა დამოუკიდებლობა. გააღურო, მინდა დამოუკიდებლობა. ვინ იქნება ჩვენი დამოუკიდებლობა მინდა. დამოუკიდებლობა. აღარ მინდა დამოუკიდებლობა რა. მოსახლეობისთვის დამოუკიდებლობა. მოსახლეობაში არიან დიგინდარა, გარკვეული ჯგუფი, რომლებიცაც უნდა ქართული მოსახლეობის თანჯვა. სათავეში მაგათ უნდა ყოფნა. გაუშნეს ყარები და მიცადოს მე, მიდი ხა, მათი შენი ქვეყანა. ეევა, არეევა. და გამოუშვეს ლარი. ქვეყანა არაფერს არ აქვს, ფული რა თქმა ხალხ არის. ფული ხო არის საშუალება იმისა, საქონლის ის არის და ბურმის საშუალება. თუ არაფერს არ აწარმოებ, ქახალის მოჭარს რა აზრე. და აქვს ლარი. და თამაშებს ამ მოსახლეობას დოლარი მე ლარი შენ დოლარი მე ლარი შენ აი და ლარი ფიდულებს სიგნით რაღაცა თურქულ რაღაც არაფერს არ აწარმოებს შენი ფული რა ეს მაგადგინა საქონლის ღვისია და 80% ყველაფერი გარდაშენებს და ეროვნული ლარი თოკინულობს თუ საქონელს დაცინვარ არა თულდება მოსახლეობა და ჯოგი ეგ არის პოლიტიკა არის როგორი და აქ როგორ დადებით ისე უარყოფითი კონოტაციის შემცველი ეს ტერმინი პოლიტიკა არის ხალხის მოწყობა რა მარტო ხალხი მე ვიყო დიდხანს და ამ გასწდეს ეს ხალხი რა. მინ გამოეკერება დედამიწაზე რა. საშუალო ასაკი 70 წელი ადამიანის და თუ კარგად რა 80 წელი. ეს იგი დაღამავი ხარ. ვინი ხორებს დიდხანს ახლა აგამავჭო. ანუ ეს მითეგა. აი ეს არის პოსკი სპორტი, სპორტი არა, მინისტრი ხარ. კულტურა არის მინისტრი ხარ. დასახლება დასახლების ისაკია შერიგება. მაგარი ის არის ციოკი და შერიგების სამინისტრო არის. ეს რა არის ძე რა. აი თუ დავხედე, რა არის ქვეყანა და ეხლა ის საქართველოს. ერთსაკნა მაგათიმები, კიდე кайხ მეცის ასეულა გავიკეთე, თორე ხოლმე გავიჯდებოდი რა. ხო ვიცი რომ ყველეთი არის და მოჩა რა. ამგები თითქმის და კარგად ვიქნები. ამათიმები ერთსაკნა დედამიწა და თავობა და ის სამშოუს მოსემე, ანუ მონების ახალი ფორმა, ახალ ვირუსი მუშაობს მოხარ. კიდე кайხ მეცია და სლავა მოხარ და რა ერთია მოჩა. ჩო, ახლა მეცია გამოუკიდებელი ხარ, არ ხარ დამოუკიდებელი, ეცეთი რა. ამიტომ გავაკეთოთ ისე რომ პატრონომიიგოს და თუ გადაყენ გამსისულელი და დაგავიწყდება ღმერთის არსებობა. რაცინ ცხოვრება ამაზე უნდა იზრუნოს, რაცა და არა ისე, ეცე გამოუკიდებელი რა, რუსები და ფრანგები და გერმანელები და ისეც მოყოლია რა ყველა.
და ვინ ამდგება და ვინ საფიქრებდა როგორ ეს უფრო საინტერესოა თქვა ჩემთვის ვიდრე ესა ჩუბოშვილი რას გააკეთებს და ესა ხეპრე ხეპრე ხალხი კაბინეტებში რომ ლოყებს დაიდებენ რა უნდა ამიტომ ბიჭო ქვეყანა არის გაშიშებული მინისტრები იმიტომ კი არაფერს რომ საქმე გააკეთოს მინისტრები უნდა რომ ხალხს ანარქია არის ქვეყანაში ეკონომიკური თვალსაზრისით კი არ არიან მინისტრები ნაზირა წელები არიან მოსახლეობის ნაზირა წელები და ხალხი კიდე უყურებს ახლა ეს მომენტს ესა რა უნდა რომ ფუნქცია ისია არის ქვეყანისა და ეხლა ეროვნული შუა ფიცა პოეტები დაცვა თვითონ და მწერლები და ისინი ალბათ შემოვიდნენ უარყოფა. ყავდა გამსახურდეს პოეტები. ერთ წელს ვერ გადავაცნე. მილისეს მატარებელი დაუკუსკენდის, ამიტომ არის სასწრაფოდ გადაბარდით ქრისტიანულ წრენაში. ააკონეთ იმედი წადაგამიწაზე ცხოვრების გამუჯობესების. აი რატო ვარ ჩვენ მესე მე განსაკუთრებით მე ძალიან რადიკალი ვარ უკვე ამ სამამდე. არ მოტრიალდა რა ჩემი თავი და არავით არ ახი მოსაყავს უბრალოდ და არ. მოიაზრება უხილავ. ჩემი ლიტერატურა იყო. პრეტის არსებობა ძიება როგორია დაფეცა პიროვნება, აი ამას უკვლევ შუ რა. ამიტომო დამოუკიდებლობა გამოაცხადა და სრულიად დამონებული არის ეკლესიაზე, ორგანიზაციაზე, სუნთლად დაბლენდა ხალხი და ტელევიზორში არის ორი სრულელი და დათმობილია თან და რა ბოდენ, ბოდენ გიორგოპიაი და ის სხვა რა. აა ამოწყობების ის არის რა. ტელევიზიაში ამოწყობებია და ადამიანები შეგვიძლია ამერთის ის გავსად და ხატა და გარეგნობა კი არ არის ლაპარაკი არის შინა გარეგნი ხმერ ფეხი და ყური და ის კი არ აქვს ხელები და თითები აი რითიმაც და აი ნებელობა ინტელექტი სიკეთის ისა ფელე შინაგანი არის გავსებას ლაპარაკი თვისებას აი პიროვნება ადამიანი პიროვნება აღმერთ რა არ გაქვს ჩვენ გარეგნულად ამერთი ფეხები და ხელები ჩვენსავი და არ აქვს ვერ მეგეც არის ის მაგრამ ანთროპოპორფიზმი და ბიბლია დაწერილი და პრიმიტიულად რა არის ფუნქციონალს უნდა იყოს. ეს იმას ნიშნავს, რომ ის პიროვნება აი განუზომელი რაღაც აეთები ჩავიდო ის თვისებები, რომელიც მას გააჩნდა. და მაგიყვა. ხათი და მის გავსი და მეფისა. ჩვენსავი და ფრჩილებს ეგ არის ჭირს და კიდეც მე წარი გიგი ჩასულა. და მა ვინაიდან ესეთი ადამიანი მაშინ ამომწრავი უნდა ქონდეს, მას როგორ შეიძლება გაჩერდეს გონება, კიდე მასთან ჩართულობაში ყოველნაირად წყარო მიიღო და მუდმივად კონტაქტში იმყოფებოდა. მასეთ ადამიანის რომელი გამორიცხულია, გაჩერდება ისე აზრები მიდის. იკრობს და ვერ ჩერდება ადამიანი. აი შემოქმედი ადამიანები რითი განსხვავდება დაბალ დონის ადამიანის განრატმარის კლასიფიცირება, რა ის ყოველს რა გასავენ ადამიანს ესე უთხო არსებას. აი შემოქმედი ადამიანია, ვერ ჩერდება რა, სულ აზრობს და აი წერს რომები თვა ვერ გაჩერდება, მარტო სიკტელი გააჩერდება. სიკტელმე გამაგაჩერა პლატონი რა მოაზრონ ფილოსოფოსი წერალი როგორც არის ტოლსტოი და ასე შემდეგ ერთ-ერთი მაგიდაზე მოყვა ვერ ჩერდება ესე სულაპარა ხოლო ამ შემთხვევაში გილაპარა აზრების გადმოვს ეს გადმოვს ქახალზე ვიზაც ახლა აუდიტორია და რაღაცა და ადრესი ახლა უფრო სხვა ის არის კომუნიკაცია შეიძლება მობილურზე იხარჯები აი ახლა მობილური და იმაზე რომ იხარჯები წელს აღარ დაწერ და იქაც ბევრი კი არ წერდა წელი სენეკა ახლა რო ეცხოვრა წელებს კი არ მიწერდა ლუცინიუს გამორიცხეს ან ჩესტერბილტი კი არ მიწერდა წერილებს შულს. მობილურზე დაურეკავ და Skype-ზე დაელაპარაკებოდა, იმიტომ რომ ეს უფრო სწრაფი არის. კარგი, ერთულა ლაპარაკს 5 წუთში, 50 გვერდისას ილაპარაკებ, 100 გვერდისას და აი ეს კიდე უნდა წერო დიდრო. ასე რომ თანამედროვე დრამანდელ ეპოქაში ვერცენეკა დაწერდა ლუცინიუს და წერილებს ნეოპერს. და ვერც მონტენის ცდები გვექნებოდა ეხლა. იმიტომ რომ დღეს უფრო მეტად თუ არ იმენა კაბინეტი იმაში ზიანდა ეგეც სასწრაფოდ გამოდის ბეჭდითა და უცებ გადის იმაში. ძირითადად ადამიანები უკვე თავის რეალიზაციას ახდენენ ან ტრიბუნიდან პოლიტიკოსები, წერლები თავის კონგრესებიდან, პასტორებს თავის რევლიყავს თავის იმაში და შეკატაში ფისაც მე მოწინდება და რაღაც აზრებს დაალერებს, დაწერს ამით და დაკავებს. ეს ხო სვანაერის არის პირობი. ესე იგი რა მინდა თქვა რომ ადამიანი შინაგანად არის ისეთი არსება რომ ყოველთვის არის ძებნაში, ძიებაში. აი ინტელექტის მოძრაობა ქვია მაგას ინტელექტის შევა ვისაც ეს გაჩერებულია ის უკვე ადამიანურ კატეგორიაში არის სიმან არც ათქვას რომ ღმერთის მსგავსი და სახე აქვს ანუ როგორ შეიძლება ისე ფიქრი გაჩერდეს და არი ფიქრო რაღაცეზე არი აზრონ რაღაცა არ ქონდეს ხო და გრანდიოზული აზრებზე კი არ არის ლაპარაკი გონება ისეა შექმნილი რომ მედიტირებულია აი დამიზნებულია რაღაც აი არაბისობას იქ ვერ გაჩერდები სულ ფიქრო სულ აზრონებს სულ ლაპარაკო აპარაკი სწორედ აზროვნების შინაგანი აზროვნების გახმოვანებაა და პროექცირებაა და აუდიო ფორმით. და ცხოველზე გარშეუძლია. ცხოველი ჭამს, ფიზიოლოგია არის, არ აზროვნებს, არ ფიქრობს, მსგავსი ცხოველი. ცხოველში რაღაც არ ხია, რომ აი შემქონოთ ახლა ცხოველი მსგავსად ჩვენი ხატისაა. არ მარტო ადამიანზე თქვა ესა, მარტო ადამიანზე.
და ეს ჩვენი სამყარო მთლიანი და მოგვა თავს ახლა და გითხარი აი გამგებელი იყავით ახლა უფალი ის არის გამგებელი ჩვენა ვარ არაფერი არ მოგვაქვს არაფერაფერს ვერ წავდი იობისი სწორია დედიშობილა მოდიხარ დედიშობილა მიიხარ ყველაფერს რასაც ახლა შენ შექმნია ყველაფერს დატოვე სხვა წაიწყებს ამას ერთ-ერთი პიროვნება გარდაიცვალა და დატოვა რამეო აქვს რამეო წავებას არაფერი არ წაუგიო დედატოვე არაფერი არ წაუგიო დაკითხეს დატოვა რამე ანდერჩი დატოვა რამე მას არაფერი არ წაუგიო მართლაც ადამიანი მოდის რა ისაუბრ ჩვენ აი ჩაბარებული ვარ დამგებელი აი უკან ახარებდა დამგებელი უფალი არის ღმერთი ჩვენ ვარ დამგებელი როგორ განაგებ ამას რაც აქვს ჩაბარებული აი რო ჩაგაბარე ფული რაღაცა აი როგორ განაგებ ამას ან ქონებას როგორ დაანაცხებ როგორი განგებელი იქნებ სახმართველ უფალი კიდე არის ღმერთი ის უფლობს იმისია ყველაფერი აი ეს არ უნდა თქვე ამ დროს რა დაგვიტყვინდა დააფისე სადესა რამე წაიღო მე ტუტონეულები გაყვეთვა რომელიმე იმას კი შოპენჰაუერს არ კიდე ჰეგელს არაფერი არ მოგვაქვს არაფერს არ წავიღებთ დედიშობილა გამომეთ და მივდივართ ესე გამხმარი და რაღაცა რა ძალიან დე დასაფლავის ცერემონიალში ისეთ ტრანსაცმელებს აცვენენ ჯიბეები არ აქვს ხო იცით და დასავლეთში არის მიცვალებს რო ჩააცვენ არც ერთ იმას პოსტს ამ ჯიბე არ არის სიმბოლურია არაფერი არ აქვს წასაღები და ჯიბე იმიტომ არ არის და უჯიბო ტრანსაცმელს აცვენენ ეგე და მუსულმანებს საერთოდ პარიმაში პროსტინაში გააყვნენ და ჩადებენ ბევრი მე საერთოდ ის და იმიტომ არის ჩხუბები და დასწრება და არიქა ministri და პრემიერი აი თუ ზმახარ ერთი რა ოხრა დარჩება ყველას ყველაფერი და აა ძივანიშვი აწაიღებს არაფერს მისას ყველას სხვა წაიღებს ყველაფერს სხვა სხვას გადაეცემა მე ის სხვას ეს და ესე ასეთია ადამიანური არსება ჩემუკარგებო ამაზე ხშირად რო ფიქრობდეს ადამიანი ბევრი ამის სხვანაირად შეხედავს აღარიფებს შეჯიბრი ცხოვრება რა გამოდევნება და სპორტული საერთოდ და თაპირის მტრევა და არა მე უნდა ვიყო და ავა კურსების დავლა და ეგ კურსები კაი არის თორე ხეპრე ადამიანი ხეპრე იქნება მე კურსები დაიარო და მე მოკტალი ხარ მაინც ყველაზე პატარა ორგანი აი პატარა აი ყველაზე პატარა ერთუჯრედიანი ბაქტერია ერთუჯრედიანი ბაქტერია ყველაზე ძალიან ესეთი მიკრო რაღაც სიცოცხლე და გენეტიკური იმები საერთოდ ის და გამოყენებით მაგ გენეტიკება საჩეყო თავი მე ყავზე დამიდა სად გავიდნენ რა და მოკლედ როგორ აი შოკირებულია ბევრი. აი არის ადამიანი ესე იგი ერთუჯრედიანი ბაქტერია რომელიც ის არ უკვდება. აი ეს არის უკვდა. რომელიც ამდენ რაღაცეებს აკეთებს. ეს არის პატარა არსება სასიცოცხლო ერთუჯრედიანი. და ჩვენ რამდენი ბაქტერიებს ვატარებთ. და ერთ ნემსის იმაზეო 100 არის ესეთი ბაქტერია დაეტევა. აი სამყარო როგორია იცი გაოცდები თქვა ფიზიკის იმედით ჩვენ შეყვალთ. აი კვანტურმა მექანიკამ, აი კვანტურმა ფიზიკამ საერთოდ ისეთი დაკვანი აყენა აინშტაინს, რაინშტაინმა ხოლმე გააოცნა თავისი ფორმულა რო დადო, ხო? მასისა და mc კვადრატი რო არის, ამჩნობილი ფორმულა კვანტური ფიზიკის წარმოადგენს, არ დაეთანხმებს მაგას, ეს არ არის სწორია. ხო, იმიტომ არის კიდე სულიერი სამყაროს ძირის ფორმულა, ვერ მიადგენს გასმო. ეგ არის ხილული სამყაროს გარდა სულიერი სამყარო, რომელიცაც ეკუთვნება ხილული სამყარო. და იმართება ხილული მატერიული სამყარო უხილავს სამყაროს რა. ამას ძალიან გასაიდუმლოებული არის უკვე და ასეთი ლიტერატურა, ასეთი მეცნიერები და ასეთი ისინი თითქოს აი დასკოჩეს. არა და ციგნები შემონახულია და პერიოდება. აი ეს ნამდვილი სიმართლე რატო იმალება? სატანა აკეთებს ამას. და ჯობი წინაპრაზე გამოდის, აი რა განაცხადები აქვს რა, თორმე თავისუფლება არის, წითელი კაბა ჩაიცვი, მათი გავთავზე გაიკეთე და დებილი ძის და გონია რომ თავისუფლება ეგ არის საქართველოში თუ გაივლის კაბით კაცი და შეხმა არ ამო. აი გადმოივა და ჩხეთქო თავში რა. აი თავისუფლება მხოლოდ იმიტომ არის რომ ყვალ და კაცებმა კაბები ჩაიცვას, მაგრამ გამოაცხადოთ რომ ეს ქვეყანა თავისუფალია? და რას ქვია ეხლა შენ რო ჩაიცვი კაბა და ვიღაცაში გადინებს ნაწყენი ხარ. უი რატო შემაგინა? ექსკრემენტი რო წაიცვას, ვინმე და მაგის სახში შემიდეს. არაკოტდება? გაგვაჩერებს კრიტიკას არ გიყვის? აი ექსკრემენტი რა ფეკალურ სიტყვაში გაგავეხვიეთ ჩვენ და შევედით მაგის მანქანაში ჩავთვი. ჩაგვაჭერს? ა დაგვიწრისპინდება დაგვიწრის. რა გამოიწვიეს დაფის რა. სენსორები ყნოსვით იმება ეს სიმყრალე შემოიტანა და შემაწუხა. ამის შედეგად ლოგიკური ოპერაციას ვაწარმოებ გეუბნები რა გააკეთეს წად დაიბადა. იმან რომ იწყოს. აიც არა მე მაგ ჩემი რას დამტევ. არ დაიბადა ძალიან დავბადა, ხო? იგივე არის მამიმაში. თქვა კაბა ჩაიცვა კაცო. აი ესეც ახლა აქ სენსორები არ არის აზროვნებასთან წინააღმდეგობა შემოდის. იმ აზროვნებასთან რომელიც ჩეული არის ამ გარემოში საქართველოსში. და რა რა მაკუფლება გიფხრა რომ ეს სისულელია და წეხლიც არ დაგაყოლო
რატო არა მაქვს უფლება? თუ ერთ შემთხვევაში ეს შენთვის მიუღებელია, რომ მანქანაში არ ჩავდო და კალური სიტყვით. მე დავისუფლებ, აი მე მინდა ასე მინდა, მაგალითად ექსპერიმენტი თუ ვიარო, რა შეიძლება. შენი შეფსად მე სადაც შენა, ხარ რო ამ კაფეში დაიმში? და რატომ ხარ? აი ეს ფიზიოლოგია. და ის აზრების თავისუფლება კაცმა, კაბები კი არა, თბილისში და კიდე რა ხმაც არ ამოიღებს. კომუნისტები როში მან ხმას ამოიღებს და და იცის რა არის კომუნიზმი? წაკითხული გაერი ციგერიმა ეს რა გოჩიტელი ნაჭყი პატა 94-ში დაბადებული კოლაფსი არის უკვე 3 წელი მომთარი საქართველოს აკრიტიკებს რომ აი ეს რა არის აი რა გაძლევენ გეგეებს მოსაკლები კი არის თუ ყველა იმიტომ რომ მომაღიზიანებ რა ეხლა მიდიხარ მოდიხარ გერმანია წერები და გასავლებ ჭკუას აზიზას უკან დაემსგავსა საქართველოს ვისაც რა მოიპრიანება იმას ლაპარაკობს და არ გვინდა რა ეს თავისუფლება რა საქართველოს ერთ მოთხოვა კაბიცია და გეები და LGBT და მოდით ეხლა და აბა გადავატრიალოთ მენტალიტეტს და ყირაზე დავდგეთ ეხლა ხო ეს ამანტყოფები ესენი და აი ტელევიზია რეთია დაკავე რა მოუყანე კაცი ბიჭო ნორმალური ადამიანი არის საქართველოსში ბიჭო ჭიჭყინის გარეშე აი ეს პატარა ბიჭი ტრუბაში დაგეყვებინა დაუშვეს წურელი ჭიჭყინა და დაშვიდა ჭიჭყინა და ეს გამოჩნდა ძეთა ძენი რა ესეთი რა ხმას დაუციე და რაღაცა და ეს თან ლაწირებს ამასაც შეიძლება ლაწირებთან ილაპარაკო რო შენც უკან საბჭოთა კავშირიდან მოდიხარ და ტიპი ნაჭიპარდა მოდის კოლაფსია SSR-ში აღარ არის და დამსახურება არის სწორედ იმ წინაპრებისა რომელიც შენენი დეგენერაც მისთა საშუალი ვაზეთ სულები აზრები მეტი დემოკრატია რა არის საქართველოსში მე ვეღარ ვარო ბოლშევიკური აზრია და თქვა რა ვითომ ამ მიწოდეს ამ ბოლშევიკური და თვითონ არის ბოლშევიკური აზრები და ახლა თან აი ყველა კაბები ჩავიწა და დეფექტია ესა ადიშია რომ საფლა დააკეთე რა ამას ხედავ ბიჭო დემოკრატიას და ევროპელობას რომ კაბა უნდა გაჩაიცვას ბიჭო და თავში ვარდი დაიწეხოს და იაროს ესე თუ ეს არის ესთეტიკისა და ძალი გარეგნული მისა და სწორება და ახმა როგორც უარგისობა როგორც გითხარით ის ფიზიოლოგიური ისენი ის ხო მიუღებელია შენთვის რა ექსპერიმენტის ასმული დადიოდეს ქალაქში ხალხი ამას შენ მიიღე ხო გაღიზიანდება შენი რეცეპტორები აი გაღიზიანებული რეცეპტორები წარმოგაქმნენებს რომ ეს არ გააკეთო. აი ესე ღიზიანდება ეს აზროვნება, ესთეტიკის, მორალის, როცა იგრება და აი ეს მაღიზიანებს მე და გეუნები მაქვს უფლება გამოთქვა რომ მეუღებელი ხარ ჩემთვის. მეუღებელი ხარ და თუ საჭიროა წიხსაც დაგაყოლებ. როცა შენ ამას მეკამათებ. წადი შენთვის ეგრე ადამიანო რა. როგორც ექსპერიმენტი დაძიქი შენ ოთახში და თულა ჩაყალო იმუნიტაში თავი. უბრალოდ შენ მანქანაში მიჩაჯდები და ოთახში მიჩემო. და იმე ჩოხაჩაიცას ვასაცე და მელაპარაკოს იქიდან გამოდი და დაიცავი მაგაში მაინც ვიკეთე რომ კასი ხარ რა ამომები და თავისუფლების მოყარული გუშინდელი ნაჭი პატა რაღაცა ჯერ 24 წელი და იწყებ იმითი რაღაცა ცხოველური ფიზიოლოგიით სხვა პრობლემა არა და ვინია კაბები თუ იაროთ კასებმა და ესა ყავლები გავიჭოთ თავში და ვიაროთ ესე და ეს იცი რა არის ხარ ამოიღოთ აი მინდა ესე ვიარო ჩემი შეეული რასაც მინდა მოიქცევი შენი შეეული არა საზოგადოების ნაწილი ხარ და ჩემი შეეულიც არის ეს წადი კონსულზე და ყირაზე დადეთ. როგორი გაგებაა, იცი რომ ასაც მინდა იმას უძა. საზოგადოების წევრი ხარ, მოქალაქე ხარ, ოჯახში ისდები, ოჯახის სახელმწიფო და ჩვენ ყველა არ ვიზიერებ თადას მადოლო. და არ მინდა ამის პროპაგანდა რა. და გეტყვი რომ ეს არის სიმახინჯე. შენ რაღაც დამახინჯებული, ავადმყოფი ხარ. არ მიიღებო გაგხედავ ცემაში. თუ დაიბადე და წერულაში, წერულაში ხდეს. თუ არა და ისიც მითხარი ვინახა, ჩაცუცული თოცა. საქართველოს მეყოლა უყურებ გადავირიე. ბარდაკია რა ქვეყანაში. ამ დროს არ არის გერმანიაში. კაბით არ არის ერთადის ძვის გულის გასახედავად. ვინც დადის ივანიც თავის კანტორა აქვს. თავისუფლად ვერ აზროვნებენ ქართველები, გოიმები არიან. მითხრა რა მეგვენა. გოიმი შენაფერ ვერ ახედა ყირადღებას ყველაფერი. ვისაც რა უნდა იმას იძახის. ო, არც არ არის. არ დაძდევენ, არ კლავენ აზრის გულის. არავის არ იჭერენ. მითხარით ვინც სიყეში აზრის გულის კაცო. ამ ციგნი გამოცა და დაიჭერეს. ან რომელი ჰომოსექსუალისტია დაჭერი და ჯვარზე გაგატოვა. საიდან მოიტანა რეგვენმა? რა პროპაგანდას მიწევა? ეგეთ არის, აი აზრებს ასეთმა უაზრო თავისუფლება ქვეყანა და დამბლა დაცემულია ქვეყანა. და საერთოდ ცენზურა აუცილებელია. ტელევიზორი იმიტომ არ არის, ყველა რეგვენი დაჭრა და სირეგვენეზე ალაპარაკობს. და დაგვირახსნულობაზე გაახსირების დემონსტრირება არის საქართველოს ტელევიზიიდან. იმიტომ არის ამაში უკვე გისაბავს. ვერ აღიქს რა მეთქი რა წამს არის ეს ეს რატომ გირისაგავს კაცი რა უგებ რა კაცი რა აი ვინაკეთებს ამას სპეციალურად გამიზრუნოთ რომ მოსახლეობა გაათახსიროს და გაათახსირებული მოსახლეობა ვერც ეკონომიკას გამართავს ვერაფერს იცით რა აი იმდენი ახალგაზრდა რამ გამოაჭუკა ვინ გამოაჭუკა ახალგაზრდა ესენი არც ერთი საქმის გამწეველი არ არის
არავინ არც ერთი, აი რო გამოჩნდება და მაგა დედები, მამები აფინანსებენ ვიღაცები. ხო ნახეთ ნარკომანები და ახალგაზრდა გოგო გოგოს არ გადაიგინება. რისი განკეთებელია გოგო რო გათხოვდება, ვერაფერს ვერ გააკეთებს, ხმარს ვერ მოულოს, საჭმას ვერ გაჭვეს, შუშს ვერ დაგეს. და აი იმიტომ არის ყველაფერი კატასტროფისკენ მოდის. როგორ ეგაზრება? რას ვერ არ დაუჭდა? მე თუ არის, აი მას მასაცემ რო გათქვას, აქ დავეცხრები მე. აბა ვინ უნდა დაუჭდეს? დეიჯები მაშინ შეთი გამყენებული და იყავი. დაჯექი ხატა ვისკი სვი და საკუთ აზრებზე მელაპარაკე. ჩოხი დიარი ხარ. აი ესეთი რეგვენი რო გამოვა ტელევიზორში. აი ვიყურებს მასა და აი დებატებს აი დანიშნულება აქვს. ძალიანაც ეს განასხრებული უნდა იყოს. აი ყველა ხუთი კაცი, ექვსი კაცი შენ. ისინი გისმოდეს აუფონი კონდეს. რომ მაგალ მეორე აღარისოდეს ტელევიზიაში მისვლა. და მასი კრეტინული აზრების დემონსტრება არ არის საჭირო. კაბები თუ არა, ეხლა იმედმა და ვიღაცებაა, ვისაც უნდა გყავთ, საერთოდ შეიძლება საქართველოს. რო ევროპა და თუ უნდა მიბაძო, მაგრამ სორია მე ევროპა როაკეთებს ამას. ამერიკა როაკეთებს სორია. ბიბლია გვეუბნება რომ ეს სორია. არასორია. ამიტომ ამერიკა არ არის ჩემთვის მისაბაძი, მაგრამ თუ არის ვარესი ამერიკას როედან. არ ვიზიარებ. ეგრა ვაკლია კიდე ფიზიოლოგიის შეცვლა და გადაკეთება და გადმოკეთება და ქალება, ქალება და კარგეს ქალობა იგინებიან გავთავებელი გინება არის. ყველაფერს თავის ისაა, ხო? ჯერ კასარშეშვენის უგზოუკლოდ გინება და ნიტრონეტას ქალს. არა, გაქვს ისეთი მარადი სიტყვების, რომ სვანაირი დეფინიცია არ გასი განისაწყოს ესეთის რაღაცა მოვლენა და ან საუბარი. არა გინებაზე გადადიო. და შევიდა მოდაში და იგინება ეს ბავშვებიც გაუთავებლად რაღაცა კრეტინული ის არის გარემო. და ვინც გახცნისკენ მოუწოდებს ადამიანებს, იცით რატომ დაილაგმოს? მარადისობაში შესასვლელ კარებს კეტავს ადამიანი. და ყველა ადამიანი პასუხს აძლევს. ყველა აბსოლუტურად. ყველა ანგარს ჩააბარებს. რასაკეთებდი აქ? ადი რაც გინდა გააკეთე, რას გამომიფინე შენი რაღაცეები? ე ვინ გამოწმებს ვინ შემოგივარდა სახლში? რას გასწავლი რომ ეს არის თავისუფლება და აზრები და ჩამორჩენილები ვართ რა გამომივიდა ეს ვიღაცა სვეტი ეს მაიმი 27 წელს იყო სოლოვიერი 27 წელს რელიგიის წარმომადგენელი 27 წელს ასაკში 3000 კაცი ეჯდა მოსკოვის პეტერბურგის საავტო დარბაზში 3000 კაცი მივიდნენ იქ შეიარაღებული ტიპები გალმით იმით რომ ამას ახლა გადავიდა 27 წელს კაცი წარდგა როგორ იცი ახლა ერთი სიმაზე რა ახლა ერთი არის გამი და განკაცებული ღერძე ლაპარაკობდა იცით რომ ეს შეიარაღებული ხალხი ისე დაიჩუტა ლექციის მერე სულ ყველა ხელში აიტაცა და საპროფესორო კაბინეტსა და ხელში აყვანი წაიყვანეს ბიჭო აი ესეთი რამე საქართველოს ერთხელ მაჩვენა რაღაცა და ეს ახლა მაშინ კომუნისტური არ იყო საქართველო მაგრამ არ დაგავიწყოს მაგის ლექციაზე ეს ეწებოდა თითქმის 50-60 წელს მიღწეული დოსტოევსკი ტოლსტოი 900-ში გარდაიცვალა ტოლსტოი ეგენი ესწრებოდა იმას ხო ესე იგი კითხულობ ამას და გაუცხდები რა ეს ფაქტები რო არის მოწოდებული 27 წელს აი დღეს 27 წელს კაცს საქართველოსში ღმერთზე ლაპარაკობს ვინც ლაპარაკობს ბოდავს წვერმოშვებული ავადმყოფები ეს კიდე იყო უგანათლებულესი კაცი ო საადმოს ესე 27 წელს ასაკში ესე იგი რანჩები იყო ვლადიმერ სოლოვიევი რელიგიური ფილოსოფიის წარმომადგენელი და მისტიკოსი საქართველოს ისე ერთი კაცი არ იცი გამიგე რომ ლექცია წაიკითხოს ამაზე ხო აი ამაზე არ ჭირდება ეს აი ეს პაუსნებით რო გააქვს ეს და დადიან გიჟები და ეს ლაპარაკობს სამყაროზე რომელიც აი ყველა მივიდა როგორ იცი ოპოზიციონერი რომ ავიდა კათედრაზე აი გადააულო ხალი ესეთი кайსარს აი ხალი როგორი ხოდა იცი აი თითქოს აი ვიღაცა შიგნიდან მიყურებდა ჯერ ხო მოკლედ გააჩერა ხალხი თავის ეცეთი იმიტომ რომ დაიწყო ლაპარაკი მაგრამ საფსი თავის ეცხულებებს შეგა გამოსულა აი ყველა ყველა რომ შოკირებული იყო. და აღმე მაგას უსმენდა განაკუჩის ხალხი. აი დოსტოევსკი ესწრებოდა, ტოლსტოი ესწრებოდა მაშინ. თან ისინი ნახეთ 1880-ში გარდაიცვალა დოსტოევსკი. ეს ლექცია წაკითხული და 1880 წელს. ერთი წლის მერე გარდაიცვალა დოსტოევსკი. ესე იგი 59 წლისა კასი უსმენს 27 წლის ტიპს ამ საკითხებზე, მარდიუმ საკითხებზე. ნიკოლაკას ესეც ეჭიდებოდა თავის ან პრობლემას თავის კარამაზოებში ივანე კარამაზოვი მოგუწალი ათეისტებს იმას მოამშავებს ხო და ტოლსტოიზე არაფერს აღარ მიწადნენ ხო ესეც არისო რა ტოლსტოი მოიხსენება ძალიან და 83 წელი იცოცხლა მაგდროს ტოლსტოი უფრო უხნესი იყო კიდე 28-ში დაბადებული ტოლსტოი მაგდროს რამდენი სიკნებოდა 80-ში ესე იგი რამ ხელა ესე იგი ეს ხალხი უსმენს 27 წელს ახალგაზრდას და ხას იმიტომ უშვა 27 წელს კაცის მისწრაფებები ფიზიოლოგიურია ესთეტიურია, ცხოვრებით ყობა და აი ეს რა არის ეს ტიპი რომ დაკავებული არის ამ პრობლემებით. აი ეს არის ხთაებრივი, აი ეს გასვება და ხატება ღმერთმა ასეთ ადამიანებზე თქვა. ყველაზე არ უთქვია ესა,
აი ამას აქვს ადამიანი ასეთ რაღაცებზე ფიქრობს და სამთპეტერბურგის ძლიერი ინტელექტუალურ აემებს უკითხავს თავის მოაზრებას, აი დამუშავებულს ამ საკითხზე, იცი ხა ერთის არსებობა, აი სამყაროს არაბისურ რაღაც აი ელემენტ, ეს ამ რა არის ჩვენ ცხოვრება? რა არის დღე და ღამე დომარი? ყოველ დღე ყოველ საათ ჩვენ ვდებით კაცხლაში. ხოიცი თუ დომა დომა იწება უკვე რა. ჩა დაიბადეთ, თორე ჩაიბდო საათი ყოველ დღე ჩვენი დომისა. და მიწიერი სამყაროს უნდა გამოემშვიდობოთ სუყველა. გამოხდებ ეს ტიპი და მიმტკიცებს აქ სატანური იმედი. შენის გამირკვე ჯერ მარადისობა რაღაც და მე დამიმტკიცე რომ ერთი არის და გავიზიერებ შენ კაბიციერუს და რასაც გინდა იმას, მაგრამ ეს ესე არ არის შენ უკარდე. შენ ადამიანებს ხრწნი ათახსირებ. გამიგე და არ მინდა რომ გათახსირებული იყოს ჩემი ახლობელი. შენ სატანის მოციქული ხარ, შეკეთი მზაო, არ ღმერთი წამს, არაფერი არ წამს. და მელაპარაკება რელიგიაზე და ჩაიღდე ღმერთმა თქვა რომ კაბიციერითო არ წარიგეთო ტელევიზიაში მეორე ჯურის კამში რასაცმეზე რა არის ლაპარაკი? არა თუ აზრე ტანსაცმელიც არ შეიცვასო ქალის კაცმა და ქალმა კიდე კაცს. აი ეგეც არის ხაზგასმა. მერტი კეთილი აზრები ვისაც არ მიყვ მერტი შულია. უწმენდურება არაფერს არ შეიძლება ხო? ყველაფერ ხო არ ყველაფერს აქვს რომ არავის სახალხოდ არ ჩაიხდის და ტელევიზიაში კუც არ მოისახნევ. აი რატომღაც ყველას ინსტინქტი ისე მუშაობს ამას არ გააკეთებს. თუ იგი და დაავადებული არა. ასევე არის ეს წმინდა ადგილზე ამ სიბინძურეს აქვს თავისი ადგილი. რაც განუნაყოფია, რაც შხამებია და რაღაცა იმას აქვს თავისი ადგილზე ჩაიგებ და იქ უნდა ესეც გაიწმინდო. ხო, კუჩი გასულ არის გაწმენდა შხამებისგან. ასევე აზრე რო აფრთხებ ამ სისულელეს ეს სიბინძური არ არის. და წამალავ ადამიანებს. ამიტომ თუ უყურებს ამ გადაცემას და აფინანსებს, ხო ივანიშვილი აფინანსებს. ეგ იგივეა რა. დათახსირებული ოჯახი არის, არ მითხრას არავინ. რა ახლა ქალი არა ყავს, ნაშა მირჩენია, ნაშა მიყავდეს და გადაგებდა უკვე. და ეგ არის ახლა ძნეობრივი ოჯახი? ძნეობრივი ოჯახის დამცველი, აი ტელევიზია რაშიდებ დათახსირებაში? მოიყვან რა ხალხი აღარ აკავს ფული ჩავდოთ, ცოტა აი რაღაცები გვასწავლოს, მე და ბავახლოს, ცოტა რაღაც შემეცნება იყოს. ძნეობა რათმე და ახლა უზნეობის გადაგება დაბადებით უზნეობა. რათმე და ბიჭო გათახსირებო, პროპაგანდა გათახსირებას უნდა. ვიბადებით გათახსირებო. მე მგონდა როგორ დავახციო თავი ამ გათახსირებულობას, ამ სიბინძურესა და ამ პრობლემულობას. მე ესეთი მასშტაბებელი მინდა, არა ის ახლა ჩვენ მასშტაბო რაღაცა კრეტინიზმი. აი ჩვენ ყველა ჩვენთანგან შეიგარეს. გახცნა გათახსირება და მაიმუნობა. არა ვერ არიბადება კეთილი ადამიანი. ყველა ბოროტია, ყველა ცოდვილია ეს წერე ბიბლიაში. მაგრამ ეს ისე ავტორიტეტია. ამას რა თქმა სწავლა, ამას დაფინანსება რა თქმა, გათახსირდება ამას აფინანსებ კაცო. დაფინანსება იმას უნდა ეს არ გააკეთო. რომ დაიუპებ, ანუ როგორ გააკეთებ დაიუპებ. და უარი საბოლოო